მე მინდა დღეს ყველას აქ მყოფ ქალბატონებს მოგილოცოთ 8 მარტი, რამე თუ საქართველოში ქალების როლი არის განსაკუთრებული და ეს ასე არის ისტორიიდან და მოყვება როგორც ამ ქვეყნის დამახასიათებელი ვიტყოდი ის თანასწორობა, რომელზედაც დღეს საუბრობენ ბევრს, რომელიც არის მიზანი ბევრი ქვეყნისთვის. ჩვენთან არის მოცემულობა. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი კარგად არის. ამ კუთხითაც კიდევ ბევრი ნაბიჯი გადასადგმელი თუნდაც იმ საკითხებში, რასაც ქვია ხელფასების გათანაბრება უფრო კერძო სექტორში, მე მგონი რომ საჯარო სექტორში ეს პრობლემა არ არსებობს, მეტი ქალები პარლამენტში, მგონი რომ ამას აქვს სხვა მიზეზები, რომ დიდად არ აქვს ის სურვილი, რომ ჩაერიონ იმ ძალიან დაძაბულ და პოლარიზებულ ვითარებაში და მესამე, რასაც ვიტყოდი, რომ ქალთა მიმართ ძალადობა, რომელიც არის ჩვენ ქვეყნის კულტურაში ალბათ სიახლე და მეტად დაკავშირებული დღევანდელ სოციალურ ფონთან, ეს არის ის, რაც არ ეკადრება საქართველოს ქართველებს და ქართულ კულტურას. ასე რომ ამ კუთხითაც ბევრი არის გასაკეთებელი. ჩვენ მაინც ვართ ის ქვეყანა, სადაც 103 წლის წინ პოლიტიკაში მონაწილეობის უფლება მიიღეს ქალებმა და არჩეული იყვნენ პირველი ის 5 ქალი დეპუტატი და მათ შორის მსოფლიოში პირველი მუსლიმი ქალი. ეს ყველაფერი დამოუკიდებლობის აქტზე ქალები აწერენ ხელს და ჩვენ ვართ ის ქვეყანა, სადაც და რამოდენიმე დღის წინ ესეც აღნიშნეთ, სადაც იუნკერებთან ერთად მარო მაყაშვილი იბრძოდა და დაიღუპა. დღეს ქალები კიდევ არიან გამორჩეულები ერთი მხრივ და ეს არის სამწუხარო, რომ ძალიან ბევრი ქალი არის წასული ქვეყნიდან იმისთვის, რომ ეკონომიკურად დაეხმარონ თავიანთ ოჯახებს და იქიდან გამოუგზავნონ ის აუცილებელი დახმარება და ეს ნიშნავს, რომ დაყოფილი არის ამის გამო ოჯახები, დაშორებულია ერთმანეთს შვილები და დედები და ეს თავისთავად იწვევს სერიოზულ პრობლემას განათლების, იმ ოჯახური განათლების, რომელიც არის განუყოფელი ნაწილი სრული განათლების. მხოლოდ სკოლებზე არ არის დამოკიდებული და თუ ის ოჯახი არ არსებობს, რომელიც ამ პირველად განათლებას აძლევს ბავშვებს, მერე ჩვენ გვაქვს საქმე ძალიან მძიმე სოციალურ და ფსიქოლოგიურ პრობლემებთან. ანუ ეს არის გამოწვევა ჩვენი ქვეყნისთვის, რომელსაც უთუოდ უნდა მივხედოთ ერთ-ერთი მთავარი ეკონომიური, სოციალური და ფსიქოლოგიური ფონი, რომელიც ჩვენც ყველა ვხედავთ, რომ ეს არის ალბათ ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური პრიორიტეტი, რაც უნდა იყოს. ჩვენ დროს კი არ უნდა კარგავდეთ რაღაც ამ დაპირისპირებებში და პოლარიზაციაში, უნდა მივხედოთ იმ მთავარ ამოცანებს, რაც დგას ჩვენ ქვეყნის წინაშე და ამითი წავალთ ჩვენ წინ და შევძლებთ, რომ საქართველომ მართლა შეუერთდეს ევროპულ ოჯახს და თავისი მომავალი ამ სტაბილურ გარემოში მონახოს და არა როგორც აქამდე იყო, რომ ყველა გარედან ესეოდა საქართველოს და ჩვენ სულ თავდაცვის სიტუაციაში ვიყავით. არ მინდა რომ დავამძიმო ეს დღე და მინდა რომ გადავიდე უფრო სასიხარულო ჩვენ დღევანდელი დღის ღონისძიების მთავარ მიზეზზე, რომ დავაჯილდოთ ის ძლიერი ქალები, რომლებიც არიან ჩვენ ქვეყანაში. სამწუხაროდ ჩვენ ყველას ნამდვილად ვერ დავაჯილდოებდით დღეს და შევარჩიეთ მაინც კულტურის სფერო და გადავწყვიტეთ, რომ 8 მარტისთვის 8 ქალი შეგვერჩია სხვადასხვა კულტურის მიმართულებით და ეს იქნებოდა სწორედ სიმბოლო იმისი, თუ რამდენი შეუძლიათ ქართველ ქალებს. სიმბოლური არის ისიც, რომ ჩვენ თამარ მეფის ჯილდოთი
ვაჯილდოებთ დღეს ამ ქალბატონებს და ეს არის წარსულის გახსენება, რომ საქართველოსში ძლიერი ქალები, ეს არ არის სიახლე, ეს მოყვება მთელს ისტორიაში, დაწყებული წმინდა ნინოდან და გაგრძელებული სწორედ თამარ მეფით და მინდა ყველას ჩვენ შერჩეულ კანდიდატებს მოულოცო ის, რომ ასეთი მაღალი დონის ორდენით იქნებიან დაჯილდოებული და მე მგონი, რომ ეს ყველასთვის ახლოს არის გულთან. დავიწყებ და ეს ერთის მხრივ ძალიან სამწუხარო არის, რადგანაც ეს ჯილდო გადაეცემა ქალბატონ ელენე კავლილაშვილს სიცოცხლის მერე. ძალიან სამწუხარო არის, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი, რომელსაც ნამდვილად თავისი სიცოცხლე დაუთმო ერთ საქმეს და ამ საქმეს ქვია ჩვენი განძის დაცვა, ოქროს ფონდის დაცვა და ყველამ ვიცით, ყველას გვახსოვს სხვადასხვა ეპიზოდები თუ სად და როგორ და მუდმივად იცავდა ქალბატონი ელენე ჩვენ განს. და ეს არ არის ერთადერთი შემთხვევა. იმ ძალიან რთულ პერიოდებში, რაც გაიარა საქართველომ, მე ვიცი სხვა მაგალითებიც, როცა სწორედ ქალებმა დაიცვეს ჩვენი საგანძური. მე ვიცი მაგალითად ზუგდიდში, ყველაზე რთულ პერიოდში, როგორ იყო დაცული კიდევ ერთხელ ქალის მიერ დადიანების მუზეუმი და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ეს არ დავივიწყოთ. და მე მგონი, რომ დღეს მე მინდოდა სწორედ ქალბატონი ელენეთი დაწყება იმის ნიშნით, რომ საზოგადოება მას არ ივიწყებს, რომ ეს ღვაწლი დავიწყებული არასოდეს არ იქნება და ჩვენ და ჩვენი შვილები და მომავალი თაობები, რომლებიც მივლენ და ათვალიერებენ ამ ოქროს ფონდს და იმედი მაქვს, რომ პირობები იქნება ბევრად უფრო შესატყვისი, ყველას გახსენდება, რომ იყო დრო, როცა ერთი ქალი საკმაოდ მარტო იცავდა ამ ფონდს და მე მინდა ჩვენგან, თქვენგან, ჩვენი საზოგადოებისგან, იქ სადაც არის და საიდანაც დარწმუნებული ვარ გვიყურებს, მადლობა მოვახსენო ამ ძალიან დიდი საქმისთვის. მეორე ჩვენი დღევანდელი დაჯილდოებული სამწუხაროდ ისიც არ არის ჩვენთან, მაგრამ მინდა უსურვო ჯანმრთელობა და დღეგრძელობა არის ქალბატონი მზექალა შანიძე. მე არ გაგიბედავთ და არ დაგიწყებთ ახლა ახსნას თუ ვინ არის ქალბატონი მზექალა, თუ რა არის მისი დამსახურება ქვეყნის კულტურაში, ქართულ ენის მიმართ, ეს ეკუთვნის იმ კატეგორიას ჩვენი კულტურის მოღვაწეების, რომლების გარეშე ჩვენ დღეს ალბათ არ ვიქნებოდით ის ძლიერი ქვეყანა კულტურის კუთხით, ვერ ვიქნებოდით წარმოდგენილი, როგორც ვართ წარმოდგენილი. ამ მიმართულებით ქალბატონი მზექალა არის, მე ვიტყოდი და არ მეშინი ამ სიტყვის, უნიკალური და მინდა რომ ჩვენ დღეს მას გადავცეთ ჩვენი უდიდესი პატივისცემა და ჩვენი აქაც დიდი მადლობა იმისთვის, რასაც აკეთებდა აქამდე და რასაც გააგრძელებს ძალიან დიდხანს. ქალბატონი მედე ამინრანაშვილი. ძალიან დიდი პატივისცემით გთხოვთ დაბრძანდით. თქვენ ხართ ძალიან განსაკუთრებული ადამიანი, იმითი რომ თქვენ წარმოადგენთ ჩვენი ქართულ ოპერისთვის ერთ-ერთ გამორჩეულ ადამიანს, თქვენ ძალიან დიდი როლი მიგიძღით ქართულ საოპერო ხელოვნების განვითარებაში და მის მსოფლიო პოპულარიზაციაში. მთელი საზოგადოება გიცნობთ, მთელი საზოგადოება არის თქვენი გულშემატკივარი და კიდევ ერთხელ მადლობელი ყველაფრისთვის, იმისთვის, რაც იყო თქვენი ეს ხანგრძლივი კარიერა, რომელიც გრძელდება. არასდროს არ თავდება ოპერის მომღერალის კარიერა. ქალბატონი რუსუდან წურწუმია.
თქვენ განსაკუთრებული ღვაწლი მიგიძღვნით კიდევ ერთი მიმართულებით იუნესკოში ქართული მრავალხმიანი მუსიკის როგორც მსოფლიო ხელთუქმნელი შედევრის აღიარებაში. ჩვენ კი ვიცით, რა მნიშვნელობა აქვს ქართულ მრავალხმიანობას, მაგრამ ჩვენ ამას ვაგებინებთ ჩვენ საზღვრების გარეთ. ეს არის ამ პატარა ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და აქ არის ჩვენი რეალურად საგარეო პოლიტიკა. ამითი ვართ ჩვენ გარეთ, ამითი ვარსებობთ, ამითი ვაცნობთ ჩვენ თავს და ამითი ესმით ჩვენ ქვეყნის გარეთ თუ რა ძლიერი არის ქართული კულტურა, რა არის ქართული ცივილიზაცია და თუ რამდენად ღირებული არის და თუ რამდენად განსხვავებულიც არის და მრავალხმიანობა სწორედ ამ კატეგორიას ეკუთვნის. ქალბატონი ქეთი დოლიძე. თეატრს ვერ დავივიწყებდით დღეს, რამე თუ თეატრი არის ალბათ ის შინაარსით ძალიან ახლო ქართულ ხასიათთან. მე მინდა გამოვყო სწორედ თქვენი როლი იმ ფესტივალის დაარსებაში და არა მხოლოდ დაარსებაში, იმიტომ ეს გრძელდება და იმედი მაქვს გაგრძელდება ძალიან დიდხანს. საჩუქარი არის თქვენი ფესტივალის დასახელება და ჩვენ ამ ფესტივალით გავედით არა მხოლოდ დიდ ბრიტანეთში, გავედით ყველა იმ ქვეყნების რიგში, რომლებიც იქ მონაწილეობდნენ და გავედით როგორც არა უმცროსი რაღაცა პატარა ძმა, არამედ სრულყოფილად როგორც ევროპული თეატრის ერთ-ერთი ნაწილი და წამყვანი ნაწილი. მე ვიცი, რომ თეატრისთვის ძალიან მძიმე იყო ეს COVID პანდემიის პერიოდი, არა მხოლოდ თეატრისთვის, ასევე მუსიკისთვის და ყველა კულტურის დარგისთვის. ამიტომ ჩვენ ყველამ ვიცით, რომ უნდა გაკეთდეთ ეს მეტი იმისთვის, რომ ეს დარგი და ეს დარგები, ეს სფერო გამოვიყვანოთ ამ ძალიან რთულ მძიმე მდგომარეობიდან. ერთ-ერთი ფორმა არის სწორედ გაგრძელება, გააქტიურება და ვიცი, რომ აქტიურობა ნამდვილად არ გაკლიათ. ქეთევანი კუნწურაშვილი. მე ვიყავი ცოტა რამოდენიმე თუ თვე ნახევარი არის ახლა, ვიყავი ბრიუსელში, სადაც მზადდება საქართველოს მონაწილეობა როგორც მთავარი ქვეყანა ევროპალიაში, რომელიც არის ძალიან დიდი ღონისძიება 2023 წლისთვის მზადდება, რაც ძალიან კარგად ჩაჯდება ჩვენ ევროპულ მიზნებში და სადაც წარმოდგენილი იქნება მთლიანად საქართველოს კულტურა ყველა სხვადასხვა მიმართულებით. მაგრამ მე იქ მყოფი და როცა შეხვდე ორგანიზატორებს, მხოლოდ ერთი სახელი გავიგე და ეს იყო თქვენი სახელი. რომ ძალიან შტაბეჭდილების ქვეშ იყვნენ ეს ორგანიზატორები, რომელსაც მოვლილი აქვთ მთელი მსოფლიო და იქ ჩასული ყველა ევროპის ქვეყნები არიან, პლუს თურქეთი, რუსეთი, ჩინეთი და მეუბნებოდნენ, რომ ჩვენ ძალიან გაგვიმართლა, რომ ქალბატონმა რუსუდანმა გაგვაცნო ქართული მოდერნიზმი. თქვენ გააცანით მსოფლიოს, თუ უბრალოდ ხელახლა გააცანით მსოფლიოს დავით კაკაბაძე და ქართული მოდერნიზმი მთლიანად. თქვენ არაერთი წიგნი გაქვთ ამ თემაზე დაწერილი, გამოქვეყნებული და ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ როცა ევროპაში შევდივართ და შევდივართ ჩვენი კულტურით, ჩვენი მრავალხმიანობით, ჩვენი თეატრით, ასევე შევდივართ და თქვენ ამისი საშუალებას გვაძლევთ თქვენი კვლევებით და თქვენი პოპულარიზაციით. შევდივართ როგორც არანაკლებად ევროპული ქვეყანა ვიდრე ევროპელები. რომ ჩვენთან იმავე დროს, როცა ისინი ამ გზას გადიოდნენ მოდერნიზმის მაგალითად, ჩვენთან ზუსტად იგივე კეთდებოდა და ჩვენი მხატვრები იმავე ევროპულ ოჯახში იყვნენ, თუნდაც განშორებული სხვადასხვა პოლიტიკური მიზეზებიდან გამომდინარე. მაგრამ მაინც
ის დათესილი ევროპულობა, რაც მოიპოვეს ზოგმა პარიზში, როცა ჩავიდნენ, ზოგმა აქა, ეს ევროპულობა თან მიყვება მათ და იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ალბათ შინაგანი განცდა და განწყობა. აი ძალიან მნიშვნელოვანი არის და თქვენ გექნება ძალიან დიდი როლი ამ მომდევნო 2 წელიწადში და გისურვებთ და ჩვენს ქვეყანას თქვენთან ერთად დიდ წარმატებას. ქალბატონი ნათელა მაჭავარიანი არის ჩემი დიდი ხნის მეგობარი, მაგრამ მე არც დღეს და არც არასოდეს არ დავაჯილდოვებ მეგობარს. არც ვაჯილდოვებ ახლა მაინდამაინც მსახიობს და მოზარდ მაყურებლის თეატრის დიდი ხნის მსახიობს აქ მაქვს მე მგონი 1974-დან არა აქვს ამ ყველაფერს მნიშვნელობა. მე ვაჯილდოვებ დღეს ადამიანს, რომელიც არის ქალი, ძლიერი, ამაში არავის არ გვაქვს ეჭვი, მაგრამ არის ის, რაც ყველაზე იშვიათი არის დღეს ამ ქვეყანაში და რაც ძალიან გვჭირდება. მაგალითი, რომ შეიძლება ყველაფერს გაუძლოს ადამიანი. მაგალითი, რომ არ ახარ მიკერძოებული და ვიღაცას არ ეკუთვნი და ვიღაცაზე არ ახარ დამოკიდებული. მაგალითი, რომ თუ ამ ქვეყანას უნდა ოდისმე გაერთიანება და ერთად სვლა რომელიმე მიზნისკენ, ასეთი მაგალითები და ასეთი ადამიანები გვჭირდება. მე ვწუხვარ, რომ მეტი არ არიან ნათელა მაჭავარიანები დღევანდელ საზოგადოებაში. ამიტომ დიდხანს უნდა იყოთ, მაგრამ ასეთი მაგალითები სწორედ აძლევს იმ ახალგაზრდა თაობას, იმ საზომს, საიდკენ უნდა იარო, როგორ უნდა იქცეოდე ცხოვრებაში, რა არის ღირსება, რაც ძალიან რთული არის, იმიტომ რასაც უყურებთ, დიდად არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ბევრი მაგალითები დავინახოთ. ნათელა, არ მიტყვი ქალბატონ ნათელას, ნათელა, მე მინდა რომ ძალიან დიდხანს გვაძლევდე მაგალითს და გვიჩვენებდე გზას. ქალბატონ რუსუდან მირზიკაშვილი. თქვენი მოღვაწეობა იუნესკოში ქართული კულტურული მემკვიდრეობის პოპულარიზაცია და დაცვის ხელშეწყობა. ქართული მემკვიდრეობის ინტერესების დაცვა და არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის სფეროში წარმატებული ნომინაციების მომზადება. და მე თვითონ ვიყავი პატარა მონაწილე იმ ნომინაციის, რომელიც ეხებოდა ჩვენ დამწერლობას და დამწერლობის სამსახეობას. და ვიცი, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს პროცესი. ეს არის ნამდვილი აღიარება იმისი, თუ რას წარმოადგენს ქართული კულტურა. ეს იუნესკოს გზა არის ერთ-ერთი, რომელიც მიგვიყვანს იქამდე, რომ ჩვენი ადგილი საერთაშორისო არენაზე მოვიპოვოთ ამ კულტურის ფონზე და კიდევ ერთხელ მე მინდა ვთქვა, რომ კულტურული ჩვენი პოლიტიკა საზღვარგარეთ არის ერთ-ერთი ჩვენი ძალიან ძლიერი იარაღი და თქვენ ხართ ერთ-ერთი ჯარისკაცი. დიდი მადლობა. ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, აკადემიკოსი ზეფალაშანიძე ქალიშვილის თამარ ამილიაშვილი.